ჩადენილია სამოქალაქო მოსახლეობის პოლიტიკური და დისკრიმინაციული ნიშნის დევნა და მსგავსი ხასიათის სხვა არადამიანური განზრახი ქმედებები, რომლებიც იწვევენ მძიმე ტანჯვას, სხეულის მძიმე დაზიანებას, ან და მძიმე ზიანს აყენებენ პირის ფსიქიკურ და ფიზიკურ ჯანმრთელობას. ამასთან, ქვეყნის შიგნით არ არის დარჩენილი დამოუკიდებელი მექანიზმი, რომელიც ამ დანაშაულებს სათანადოდ გამოიძიებდა. არსებული რეალობის გათვალისწინებით, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია განიხილავს, როგორც სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსათვის მიმართვის, ასევე სხვა საერთაშორისო მექანიზმების გამოყენების შესაძლებლობას და შექმნის საკოორდინაციო ფორმატს, რომელშიც ჩართვის შესაძლებლობა ექნება ყველა დაინტერესებულ პირს, ყველა იმ პირს, მათ შორის რომელიც დაზიანდა, შეუძლია დაგვიკავშირდეს და ამ ფაქტებთან დაკავშირებით ჩვენ დამატებით საზოგადოებას მივაწვით ეტაპობრივად ინფორმაციას, როგორ მოხდება დოკუმენტირება ამ დარღვევების და როგორ მოხდება შემდგომი ადვოკატირება არსებული მძიმე რეალობის, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გაუსვათ, შესაძლოა აღწევდეს არ ადამიანურობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულს, რომელიც არის ძალიან მძიმე რეალობა და ამას ჭირდება შესაბამისი რეაგირება. დიახ, ამასთან დაკავშირებით ჩვენ, როგორც კი დაიწყო ამ პრაქტიკის გამოყენება, ჩვენ მოუწოდებდით შინაგან საქმეთა სამინისტროს გაესაჯაროვებინა იმ ნივთიერების შესახებ ინფორმაცია, რომლის შერევაც ხდება წყალში, როგორც საუბრობენ ამას თვითმხილველები, რომელსაც აქვს უფრო ხანგრძლივი ეფექტი და დამაზიანებელი გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე, და ამასთან დაკავშირებით მოუწოდებით ამის გასაჯაროვებას იმ მიზნებისთვის, რომ მომხდარიყო ადამიანის სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე ზრუნვა სამედიცინო პერსონალის მიერ სათანადოდ. სანამ არ იქნება ასეთი ინფორმაცია ხელმისაწვდომი, ეს გაართულებს ასეთი პირების მკურნალობას, რომლებზეც გავლენა ქონდა ამ ნივთიერებას. ამიტომ ამ მოთხოვნას ჩვენ კიდევ ერთხელ გავაჟღერებთ და მოუწოდებთ სახელმწიფოს, რომ გაასაჯაროოს ინფორმაცია, რა ნივთიერებას ურევს წყალს, რომელიც გამოიყენება დემონსტრანტების დარბევისას. ეს არის აკრძალული პრაქტიკა, დაუშვებელია სხვადასხვა საშუალებების ერთმანეთში შერევა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საკუთარ ბრძანებაში რამდენიმე წლის წინ შეიტანა ცვლილება და ჩაწერა, რომ თითქოს ეს საერთაშორისო სტანდარტებს შეესაბამება და დაუშვა, რომ ასეთი პრაქტიკა ყოფილიყო გამოყენებული, მაგრამ ის, რაც წერია შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებაში, არ ღვევს საერთაშორისო სტანდარტებს და მისი გამოყენება, მიუხედავად იმისა, წერია თუ არა ეს შესასწავლის ბრძანებაში, არ აქცევს მას კანონიერად. ეს საშუალებები, მისი გამოყენების ინტენსივობა და ფორმები არის დარღვევით გამოყენებული და კიდევ ერთხელ ეს წარმოადგენს ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევას.